Tis kanonis amokmedebamde datsarielebuli soflebi khuloshi munitsipalitetshi statistikuri monatsamebit bolo 12 tsris manzilze mosakhleoba 9000 katsit shemtsirda. Sofol Kurtskhalshi dges sul 3 ojakhie darchenili, Mtskhandarashi da Namonastrevshi 4-4. Sofo Shavadze mushaobda temaze vnakhot reportashi. Დაცარიელებული სოფლები, დაკეტილი სახლები და მოხუცების ამარა დარჩენილი ხულოს სოფლები მიგრაცია განსაკუთრებით ხიხაძირის და ღორჯომის ხეობაში აღინიშნება. Უმუშევრობა, მცირემიწიანობა, შემოსავლების კლება. Სოფელ Კურცხალში დღეს 3 ოჯახია დარჩენილი, სხანდარაში და ნამონასტრევში კი 4 ცხოვრობს. Მიგრაცია განსაკუთრებით ძირკვაძეებში შეინიშნება, აქ მცხოვრობლები ბოლო 10 წლის მანძილზე საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში გადასახლდნენ. ახლა 50 არ არის. 150-დან არ არის 50 ოჯახი. წასული არიან. სად არიან? ბათუმში, საგარეჯოში, ახალქალაქში. ვისაც უნდა ჩერდა იმას. ნახევარზე მეტი წასულია, გადასულია ზოგი კახეთისკენ, ზოგი აბაშაში, სხვადასხვა კუთხეებში არის. ყველგან ასე იგი აქ რომ უჭირს მოსავალის მიღება, მცირე მიწიანობა არის, ამიტომ იძულებულია ხალხი რომ სადაც უკეთესი პირობები იქნება წავიდნენ იქით. მთა უკვე დაცარიელებულია და ვისთვის მიიღეს მთის კანონი აცხადებენ ხულოში მცხოვრებლები. Კედლებში მცხოვრებთა მტკიცებით წლების წინ სოფელში 300 ოჯახი ცხოვრობდა, დღეს კი 150. ამ კანონს ღებულობენ ვალის მოხდით. რომ ხალხმა იფიქროს რაღაცას აკეთებს, ხალხისთვის ზრუნავენ, ხალხისთვის აკეთები რაღაცას. ეხრანდე მიღებულ კანონს აზრი აღარ აქვს. ხალხი როცა წავიდა, ინდ მიგეღია კანონი, გინდ აღარ მიგეღია. ეს არავითარი აზრი აღარ აქვს. სატყეოში მუშაობდი, სტატისტიკა ჩვენთან ახლოს იყო და ცოტა ეს მონაცემები ვიცოდი ახლა იმაში ხულოში ცხოვრობდა 3500 კომლი. დღეს ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ საგზნობლად შემცირდა, ქელდებში იყო 300 კომლი და ამჟამად სტატისტიკურ მონაცემებს ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ მე მგონი 150 კომზე მეტი არ იქნება. მთაში მცხოვრებლებს მთის კანონთან დაკავშირებით შენიშვნებიც აქვთ. რუსლან ჯორბენაძის თქმით, მთაში მთავარი პრობლემა უმუშევრობაა, მთის კანონი კი დასაქმების პრობლემას ვერ აღმოფხვრის. თუ დასაქმება არ იქნა, კანონი აბსოლუტურად ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერც შეფრთხვიდან გამომდინარე. სტატისტიკური მონაცემებით 2002 წლის აღწერით დაახლოებით 34400 პირი, ხოლო 2014 წლის აღწერით 25300 პირია დაფიქსირებული. 12 წლის მანძილზე ხულოში მოსახლეობის რაოდენობა 9000 კაცით შემცირდა. ემუქრება თუ არა ხულოს სოფლებს დაცარიელების საფრთხე მიგრაციის შესაჩერებლად, რა გეგმები აქვთ გამგეობაში? ამოქმედდება თუ არა დაბაში არსებული სამკერვალო ქარხანა მოსახლეობის დასასაქმებლად? როდის ისარგებლებენ მაღალმთიანეთში მცხოვრებლების შეღავათებით? გამგეობიდან პასუხი ვერ მივიღეთ. თვითმართველობაში გვითხრეს, რომ კომენტარის გასაკეთებლად დრო არ ჰქონდათ.